მოგესალმები სასიტყვეთის ერთგულო ტელემაყურებელო. დღევანდელი ლექცია ორი წუთის შემდეგ რომ მოისმენთ, არის 2002 წელს ჩაწერილი და იგი ეძღვნება გამორჩეულ ქართველ მწერალს გურამ რჩეულიშვილს. ჩვენ ქრონოლოგიურობის პრინციპი ერთგვარად უარყვავით ამ ჩვენ ლექციებში. ვაჟა-ფშაველას შემდეგ არის სხვა ავტორები, მაგრამ ამჯერად ჩვენ ვისაუბრებთ გურამ რჩეულიშვილის შემოქმედებაზე. გურამ რჩეულიშვილი ერთგვარი დღესასწაულია ქართული პროზისა და სწორედ ეს სიტყვა დღესასწაული ავიმძღვარეთ მეგზურად. სიტყვა სასწაულის განსაზღვრება არის სულხან საბას მიერ არაჩვეულებრივი მხატვრული ძალით ჩამოქნილი, ამაზეც გვაქვს საუბარი. საერთოდ სასწაულებზე მექნება ამ ლექციაში საუბარი, მათ შორის მაცხოვრის სასწაულებზე. რაც მე სასწაული არ მგონია, ის შეიძლება მორწმუნესათვის სასწაული იყოს, ამიტომ ამას უნდა გაეჭიროს ანგარიში და მორწმუნისათვის სასწაული სასწაული კი არ არის, არამედ რეალური ფაქტია, ცხოვრებისეული ფაქტია და ამას ანგარიში უნდა გაეჭიროს. წინ ჩვენი დიდი წარსულისაკენ, წინ გურამ რჩეულიშვილისაკენ. ვაგრძელებთ ჩვენს საუბარს, უფრო სწორედ მოგზაურობას, კიდე უფრო დაზუსტებით ხეტიალს სასიტყვეთში, სიტყვათა ქვეყანაში. და როგორც ყოველ ქვეყანას, სასიტყვეთში არის დღესასწაულები და მეგზური, წინამძღვარი ჩვენი დღევანდელი მოგზაურობა ხეტიალისა. მოდით, თავად სიტყვა დღესასწაული იყოს ჩვენი მეგზური. საოცარი სიტყვა. გარკვეული აზრით, მართლაც სასწაული სიტყვა არის, თვითონ სიტყვა დღესასწაული. ხოლო წინამძღვრად კი ის კაცი ავიმძღვაროთ, ის მესიტყვე, რომელიც გარკვეული აზრით სასწაული გახლდათ. დღესასწაულ სიტყვაში გული, ბირთვი, სიტყვის ახოთ თვითონ სასწაულია. და ეს მესიტყვე გახლდათ სასწაული, ანუ ნიშანი. სასწაულს ეს მნიშვნელობაც აქვს, ნიშანი არის. და ის იყო ქართული ლიტერატურის, ქართული პროზის განახლების ნიშანი. და სახელი ამ განმაახლებელისა ქართული ლიტერატურის გურამ რჩეულიშვილი. მოდი ისევ სიტყვა მეგზურს დაუტრიალდეთ. სიტყვა მეგზური კი დღესასწაული არის. სულხან საბა მე სიტყვეთა შორის ერთ-ერთი უდიდესი, ასე განმარტავს აი ამ სიტყვას. დღესასწაული, ესი არს დღე დიდებული. დააგვირდით, ესი არს დღე დიდებული და წმიდა, რომელსა შიგან თანაგვაც ჩვენ მოცლად ვედრებად ღვთისა, დატევებად სხვათა საქმეთა. აუყურეთ როგორ სრულად არის განსაზღვრული. მოკლედ, ძველებური არომატიც ერთგვარად ასთის ამ განმარტებას, თანაგვაც ვამბობს. ამ დღეს ჩვენ თანაგვაც, ესე იგი გვევალება. გვევალება, სხვათა საქმეთა დატევება, ყველა საქმის მიტოვება და თანაგვაც, ესე იგი გვევალება, მოცლა ვედრებად ღვთისა. ესე იგი უფალს, ღმერთს უნდა ვევედროთო. ახლა ამ განმარტებამ ერთგვარად შეცდომაში არ შეგიყვანოთ იმ აზრით, რომ თვითონ სასწაულს თავად სულხან საბა ასე განმარტავს: საქმე გამოჩინებული. ესე იგი სასწაული ყოფილა გამოჩენილი, გამორჩეული საქმე. და მეორე მხრივ, იქ დღესასწაულის განმარტებაში დატევებად საქმეთაო, მაგრამ იქ ვიამბობს სხვათა საქმეთა დატევებად. ესე იგი ყოველი ამ ქვეყნიური, მიწიერი, ადამიანური საქმე უნდა გადადო და დღესასწაულის დღეს უნდა მოიცალო მოცლად ვედრებად ღვთისა მიმართ. ესე იგი ღმერთის ვედრებად უნდა მოიცალო.
ახლა მე გითხარით უკვე რომ სასწაული ძველ ქართულშივე ნიშანსაც აღნიშნავდა. სასწაული იყო ნიშანთან დაკავშირებული. ასეც არის სახარებებში ხშირად სთხოვენ ხოლმე. წინასწარმეტყველებს, მოძღვრებს თვით იესო ქრისტესაც რომ აჩვენოს სასწაულები და ნიშნები. სინონიმური მნიშვნელობით არის ნახმარი. ესე იგი გარკვეული ნიშანი არის, რაღაცის ნიშანი არის სასწაული. ხო, სასწაულის მნიშვნელობა დღევანდელ სიტყვახმარებაში მოგეხსენებათ, ეს რაღაც უჩვეულოსი არის. ეს ზოგჯერ ისეთი საქციელის აღსანიშნავად, ისეთი ქმედების, ისეთი მოვლენის, მართლაც ქმედებას, მოვლენას ჰქვია სასწაული. იქ თვითონ მაცხოვარიც ბრძანებს, რომ თუ ჩემ სიტყვას არ ერწმუნებით, ჩემ საქმეს ერწმუნეთ. შეიძლება ყველა არც დავფიქრებული ვარ, თვითონ სიტყვა სასწაული როგორ არის აგებული მორფოლოგიურად, როგორი სტრუქტურა აქვს, როგორ იყოფა, როგორ უნდა დავყოთ. ის იყოფა სა პრეფიქსი არის და ულ მაწარმოებელი. ჩვეულებრივი პრეფიქსია და გვრჩება სწავ ძირი, სწავ ძირი, რომლის ვ გაუჩინარებულია, იმიტომ რომ ულის უ ქართულში არის ასეთ წერი წესი, უხმოვნის წინა პოზიციაში ვ ქართულში არ არის მყარი, ხშირად იკარგება. ესე იგი სასწაული ეფუძნება ასეთ ამოსავალ ფორმას, სასწავული, ხოლო სა ულ ჩამოცილების შემდეგ რჩება სწავძირი. სწორედ ის ძირი, რომელიც არის სწავლაში. ცოტა შეიძლება უცნაურად მოგეჩვენოთ, მაგრამ აი სწავლა ძირეულად უკავშირდება სწორედ სასწაულს. ძველ ქართულში ის ლ მაწარმოებელი ასწავლისო, ეს ფორმა კი არ იყო, არამედ ასწავებს. ეფთემის ნიშანია, ესე იგი სწავძირი იყო და ის ლ საწყისის მაწარმოებელი არის. ასწავლის და ასწავებს ერთსა და იმას გამოხატავდა. ძველი ფორმა, ერთი ძველი ფორმა, მეორე ახალი ფორმაა. სწავება, ასწავის, ანუ სწავლა. ესეც სასწაულთან ყოფილა დაკავშირებული. და მართალიც არის, სწავლება გარკვეული აზრით არის იმ აზრით სწორედ, რომ უნდა აჩვენო, უნდა დააკვალიანო, უნდა გზა გაუკაფო. აი ამ აზრით არის სწორედ სასწაული. მიასწავლაო რო იტყვიან. მიასწავლა რას ნიშნავს? ფაქტიურად უჩვენა რა, დააკვალიანა. აი ჩვენება, დაკვალიანებასთან არის დაკავშირებული სწავძირი, რომელიც მიასწავლაშია. აი სასწაულის ამგვარი რო იტყვიან განტოტება, შინარსობრივი განტოტება არის. აი ჩვენებასთან, დაკვალიანებასთან დაკავშირებული. ჩვენებასთანო შემთხვევით არც ეს მითქვამს, იმიტომ რომ ზოგიერთი სასწაული ჩვენებას უკავშირდება და სიტყვა ჩვენებაც ამ მნიშვნელობას იძენს. მარტო რაიმე ჩვენება პირდაპირი ჩვენებით არა, აი იმ საკრალური შინაგანი ღრმა ჩვენებით, აი გამოცხადების აპოკალიფსის მნიშვნელობითაც არის. იოანეს გამოცხადება, ანუ იოანეს აპოკალიფსი, აი იქ არის სწორედ ჩვენება. ქართულ ლიტერატურაშიც დადასტურებულია, რომ ჩვენება ამ მნიშვნელობით, გამოცხადების მნიშვნელობით არის. ბაშიაჩუქში კირილე მოძღვარი გახსოვთ რას ამბობს? ზალი როდესაც ეუბნება, რომ შენ რაღაც უცნაური სიზმარი გინახავსო, კირილე მოძღვარი უპასუხებს: უფრო ჩვენება ბატონო ჩემო. ესე იგი სასწაული სიზმარი, უცნაური სიზმარი ჩვენების სახეს იძენს და თქვენ გახსოვთ ის სიზმარი კირილე მოძღვრისა. ესე იგი ჩვენებასთან არის დაკავშირებული, გამოცხადებასთან. სასწაულები ჩვეულებრივ აი სწორედ გამოცხადება, უჩვეულოს ჩვენება. მე მინდა ისევ შინარს ერთგვარად დაუბრუნდეთ. რა საკურველია ამ სასწაულებით, აი რუსები რასაც ჩუდას ეძახიან, ამ სასწაულებით არის ახსინი წმინდა წიგნები, ბიბლია. ამ სასწაულებზე არის ერთგვარად დაფუძნებული, მაგრამ მე მინდა თვითონ დამოკიდებულება ჩვენი ერთგვარად გამოიკვეთოს სასწაულის მიმართ. რა საკურველია
არის დაუჯერებელი მოვლენები, დაუჯერებელი ფაქტები. დაუჯერებელი ოღონდ რა პოზიციით და ვისთვის დაუჯერებელი? ის რაც შენთვის დაუჯერებელია, შეიძლება ჩემთვის დაუჯერებელი არ იყოს. ადამიანებმა მოდით ცოტა ხანს დავთმოთ, რაც ჩვენ მიგვაჩნია. ჩვენი აღქმით არის დაუჯერებელი და ყური მივაპყროთ და გაგიბით მოვეკიდოთ იმ ხალხსაც, რომელიც ზოგჯერ ვიმტკიცებს, რომ რაღაც არსებობს, რომელიც ჩვენ ჯერ ვერ აღგვიქვამს, ვერ შეგვიგრძნია, ვერ გაგვიაზრებია. როდესაც დიდი გაბრიელ ეპისკოპოსი აღესრულა, მაშინ საოცარი სიტყვა ბრძანა მისაფლავზე ილია ჭავჭავაძემ და იქ არის ერთი პასაჟი, რომელიც ძალიან დამალახსოვდა და მეც მინდა თქვენც მინდა გაგიზიაროთ. არისო რაღაც ფაქტები, მოვლენები, რომელიც თუ არ დაინახე, ვერ ირწმუნებ. მაგრამ ამაზე არ შეჩერებულა ილია და მერე აგრძელებს. მაგრამ არის ისეთი ფაქტები, რომელიც თუ არ ირწმუნე, ვერ დაინახავ. დააგვერდით? ილია ბრძანებს, არის ისეთი ფაქტები, მოვლენები, რომელიც თუ არ ირწმუნე, ვერ დაინახავ. აი ეს არის ერთგვარი კოლიზია, თითქოს კოლიზია, ერთი შეხედვით კოლიზია, რომელიც არსებობს მეცნიერულ აღქმასა და მორწმუნის მიერ მოვლენათა აღქმაში, მაგრამ ამან არ გვაცნოს. მარტო ის სასწაული, რომ ჩავთვალოთ, რომ მხოლოდ მორწმუნისათვის არსებობს, ჩვენ გადავინაცვლებთ ათეისტურ პოზიციაზე. და მე მანდა მაინც არ მინდა, რომ ეს თქვენი არჩევანია, რასაკვირველია. მე თქვენ სულში ხელის პატრულსაც არ ვაპირებ, მაგრამ არ მინდა, რომ ამ შედარებით სწორხაზოვან, მოვერიდე სიტყვა პრიმიტიულ, აღქმას დაეუფლოს თქვენეული აღქმა სამყაროს. რომ მხოლოდ რაც თქვენ გრძნობის ორგანოებით გეძლევათ, რაც ბუნებაში ხდება, რაც ერთმანეთთან მიზეზშედეგობრივად არის დაკავშირებული, ეს დიდი კავშირია, მიზეზშედეგობრივი კავშირი. მეცნიერება გარკვეული აზრით ამას ეფუძნებდა, მაგრამ მარტო ამაზე ადამიანის სულის მოძრაობა ჩვეულებრივ არ ჩერდება ხოლმე. და მორწმუნისათვის ის სასწაული მარტო რწმენის ამბავი კი არ არის, არამედ ის მისთვის არის ფაქტი, ის მისთვის არის რეალობა. რაც არ უნდა ადამიანური ლოგიკისათვის, რაც არ უნდა მატერიალური პოზიციისათვის, ეს იყოს დაუჯერებელი. და ამით არის სავსე თლიანად წმინდა წიგნები, ამით არის სავსე სახარება, უამრავი სასწაული ხდება იქ. სხვათაშორის წმინდა წიგნებში, ბიბლიაში, კერძოდ, სასწაულს მარტო უფალი არ ჩადის. ესე იგი, იმ ქმედებას, რომელიც ადამიანური ლოგიკისათვის აუხსნელია. სასწაულს ჩადიან არამარტო ღმერთი, არამედ ღმერთისაგან, უფლისაგან ხელდასხმული ადამიანებიც. მათზე გადმოდის მადლი უფლისა და სასწაულს ისინიც ახდენენ. აი სულთმოფენა, როდესაც ამაღლდება იესო ქრისტე მაცხოვარი, მაშინ ძალას თავის, სასწაულებრივ ძალას, იგი თავის მოწაფეზე მოაფენს ხოლმე, გადადის მისგან ეს ძალა მის მოწაფეებზე. აი ეს გავითვალისწინოთ, და არამარტო დიდ მოწაფეებზე, არამარტო დიდ ხელდასხმულებზე. ბიბლიაში არის სასწაულები, რომელსაც იქმნიან არაღვთისმიერი ძალები, ჯადოქრები, გრძნეულები. აი გამოსვლითა ასეთი დიდი ერთ-ერთი წიგნი არის ბიბლიისა, სადაც ეგვიპტიდან უნდა გამოვიდნენ, ეგვიპტელთა ტყვეუნობას უნდა დაახციოს თავი ისრაელმა, ღვთის რჩეულმა ერმა. და მაშინ უფალი მოსეს შთააგონებს, რომ ფარაონს მან უნდა უჩვენოს გარკვეული სასწაულები. ამ სასწაულებს მარტო მოსე და მისი ძმა აარონი კი არ ჩადიან, არამედ ეგვიპტელი გრძნეულები მაგებიც ჩადიან. და ცნობილი იყო ეგვიპტეში სწორედ დიდად განსწავლული და დიდად დახელოვნებული ამ საქმეში მაგები, ანუ ეგვიპტელი ჯადოქრები იყვნენ. სხვათაშორის, როდესაც პირველ სასწაულებს, ღვთიურ სასწაულებს, ისინიც იმეორებენ.
ამიტომ არის რომ ზოგჯერ ქრისტეს ძალას იჩენს თითქოს ანტიქრისტეს, მაგრამ ყოველთვის ეს ძალა არის რახან ეს არის უკეთურებაზე დაყრდნობილი, ეს ძალა ჩვეულებრივ იმ ძალასთან ვერ მივა. იმ ძალით, ღვთაებრივი ძალით ეს ძალა ითრგუნება. როდესაც აარონი ღვთისშეგონებით ფარაონის წინაშე კვერცხს დაბლად დასცემს და ის გველად იქცევა, ამ სასწაულს გაიმეორებენ ეგვიპტელი ჯადოქრები. მაგრამ დააკვირდით ერთ დეტალს: აარონის კვერთხმა გველად ქცეულმა ის გველები შეჭამა. ამაში ღრმა აზრი არის ჩადებული. ესე იგი, უკეთურის სასწაული მაინც დაექვემდებარა ამ კეთილი ძალის სასწაულს. ამას მე იმიტომ გეუბნებით, რომ არ მოხდეს ისეთი პროფანაცია, ერთგვარი გაუბრალოება, რომ რამდენი ცირკში თქვენ ილუზიონისტის სასწაულს ხედავთ, ეს ჭეშმარიტ ღვთაებრივ სასწაულად აღიქვათ. ჭეშმარიტი დიდი სასწაული ის არის, რომელიც ადამიანის ხელოვნებით არ მიიღწევა. ადამიანური ძალებით ის არ მიიღწევა. რაც უნდა დახელოვნდეს ადამიანი და შეუულია მართლაც ილუზიონის მაგს დახელოვნდეს თავისი საქმეში, ისე რომ მოგაჩვენოს შენ რეალურ მატერიალურ საგნებზე დაყრდნობით სასწაულად რაღაც მოვლენები. მაგრამ ეს არ არის ჭეშმარიტი მაღალი ღვთაებრივი აზრით სასწაული. ღვთაებრივი აზრით სასწაული ის არის, რასაც მაცხოვარი ჩადის, რასაც უფალი ჩადის, რაც ასევე თქვენს კარგად იცით. აი შეიძლება ვთქვათ, რომ ზოგი ესასწაული ხო არ გავს მართლაც რაღაც არა ჩვეულებრივი ძალის ექსტრასენსის ძალას, მაგალითად როდესაც კურნავს, განკურნების სასწაულები არის სახარებაში მაცხოვარი, როდესაც ბრმას თვალს აუხელს, კელობელს, ანუ კოჭლს, გამართულ სიარულს შეაძლებინებს, ყრუს, ყრუ ისმენს, ბრმა დაინახავს. კუდრეთით აღდგენაც ხდება. მარტო ერთი ლაზარეს ეპიზოდით არა, სხვათა შორის არის იქ სხვადასხვა ტიპის სასწაულები. პირველი სასწაული, რომელიც უკვე სოფლად სამოღვაწეოდ ქრისტემ, რომელიც მოიმოქმედა, გახდათ ალბათ ცოტა ახალგაზრდებისთვის შეიძლება სახალისოც, კანაში მომხდარი სასწაული, როდესაც ქორწილში შემოაკლდათ ღვინო და დედის თხოვნით, მარიამის თხოვნით, ამ სასწაულს ჩაიდენს. არ უნდა ჯერ თითქოს ჯერ ჟამი არ დამდგარო, მაგრამ მერე დათანხმდება დედის თხოვნას და ჩაიდენს სასწაულს და წყალს აქცევს ღვინოდ. ამგვარ სასწაულს მერე ჩვენი მეღვინეები ხშირად ჩადიოდნენ, ოღონ პირიქით ღვინოს აქცევდნენ ხოლმე წყლად, მაგრამ ეს სხვა არის. მოდი ამ ყოფითი დეტალისგან ცოტა განზე გავდგეთ და ეს სასწაული, როდესაც ღვთაებრივი მტევნებიდან დაწურული ჭეშმარიტი ღვინო წყლიდან, აი წყალი ააღებინა, მაგრამ როდესაც ის მერიქიფებმა ჩამოასხეს, საუკეთესო ღვინოდ გამოჩნდა და სუფრის უფალი, ანუ თამადა კიდეც ეუბნება მასპინძელს: შენ საუკეთესო ღვინო სუფრის ბოლოს შემოგინახავსო, იმიტომ რომ ღვთაებრივი ძალით მორთმეული ღვინო გახდათ. იყო სხვა ამგვარი, რო იტყვიან, ყოფით სასწაულებზე დაფუძნებული, როდესაც მაცხოვარი ქადაგებს და უამრავი მაყურებელ მსმენელი ამის გარშემო და ისია, რომ იქ ახლო სოფელი არ არის, რომ ეს ხალხი დააპურონ, მაცხოვარი თავის მოწაფეებს ეუბნება: გვაქვს რამე რო გაუმასპინძლეთ ამ ხალხს და ეს ხალხი არ გეკონოთ 7 და არ გეკონოთ 50 და არ გეკონოთ თუნდაც 100, 5000 კაცია ბავშვებისა და ქალების გარეშე, მარტო მამაკაცი მსმენელი მაცხოვრისა. და ეუბნებიან, რომ 2 თევზი და 5 პური გვაქვს, მომიტანეთ 2 პური და 5 თევზი. და ამის შემდეგ ხდება ის სასწაული, რომ მოწაფეები ამ 2 თევზს და 5 პურს დაურიგებენ და მიიღებს ყველა ამ საკვებს, მიიღებს და რამდენიმე გოდორი არის სახარებაში, ნათქვამი მორჩებათ კიდეც, აი ნამუსრებს აკრეფენ. აი ამ ტიპის სასწაულებია. უფრო თუ დახარისხება შეიძლება ცოტა პირობითი არასაკურველი, მაგრამ კიდე უფრო ღრმა მისტერიაა გაცხადებული ლაზარეს აღდგინებაში.
მანამდე როგორც მოგახსენეთ, მაცხოვარს აუდგენია კონკრეტით მიძინებული, მაგრამ ეს განსაკუთრებულ მნიშვნელობას იძენს. ჯერ ერთი იმიტომ, რომ 4 დღის მკვდარი აღადგინა. იქ კი თქვენ იცით, ისეთი გეოგრაფიულ კლიმატური პირობებია, რომ ჩვეულებრივ, როდესაც ადამიანი მიიცვლება, ის უკვე იმავე დღეს იკრძალება. და ასეც ეუნებიან, როდესაც ამბობს მაცხოვარი, რომ მიმიყვანეთ მის საფლავთან, დებს ლაზარეს, დებს მართასა და მარიამს, მის ერთგულ უერთგულეს მოწაფეებს, როდეუნებათ, ლაზარეს უყვარდა ძალიან. ისიც აცხრებდა, როდესაც მთელი ებრაელობა უყურებს ამ ჭირის დღეზე სანუგეშებლად მართასა და მარიამის სანუგეშებლად მისული, და მაშინ როდესაც შეიძრა თვითონ ისე მაცხოვარი, მისი ადამიანური ბუნება, მისი ღვთაებრივი ბუნებაც, რასაკვირველია, რომ მას ცრემლი მოსდის და როგორ ხვარებიო ერთმანეთში გადაულაპარაკებენ ებრაელობა, მოინდომებს მიმიყვანეთ მის საფლავთან. და მაშინ მართა მორიდებულად ეუბნება, ყოროლდის უკვე ხრწნა გახრწნილია სხეული მისიო, მაინც მიაყვანინებს საფლავთან, ლოცს გადმოაგორებინებს და გამოვედ ლაზარე, ეტყვის. და დიდი სასწაული სარკოფაგის სიღრმიდან შესუდრული 4 დღის ლაზარე ჩნდება და გაცოცხდა, კვდრეთით აღდგა ლაზარე, აღადგინა კვდრეთით თავისი ღვთაებრივი სიტყვით, უფალმაი სასწაული. აი ამგვარი დიდი სასწაულები არის მოთხრობილი სახარებაში, და ეს სასწაულები ხშირად აი განახლებას უკავშირდება. ადამიანი როდესაც, და ადამიანი არა, მოვლენა თავისთავად სასწაულებრივ როდრო იცვლება, განახლდება. აი ლიტერატურაშიც, მწერლობაშიც რაღაც განახლებები ხდება. აი ამგვარი განახლების მაცნე იყო კურამრჩეულიშვილის პროზა. ყოველი ახალი მოვლენა, ყოველი განმაახლებელი მესიტყვე ეყრდნობა მის წინაპარ დიდ მესიტყვეებს, და ასევე კურამრჩეულიშვილი. იმიტომ რომ რასაკვირველია, არსებობდა არამარტო გენიალური რუსთაველის ვეფხისტყაოსანი, არამედ არსებობდა ლამის მიში ტოლფარდი ქართული დიდი პროზა, იაკობ ხუცესის დან ასე აღვიქვამთ ჩვენ, მოკიდებული ვიდრე ნიკოლ ორთქიფანიძემდე, და მარტოლი ნიკოლ ორთქიფანიძეც რასაკვირველია არ თავდებოდა, სხვა დიდი პროზაიკოსების ჩვენ გვყავდა. როგორ აღწერენ ძველი სურნელის, როგორ არის შემორჩენილი ამ იაკობ ხუცესის მოდულაციაში, იაკობ მან დაარსა რაიგინებს უწეს პიტიახში, ყურეთ როგორი თითქოს ძველიენის სურნელი შემოდის უწეს პიტიახში. შენ თავი შენი არა შეიბრალე და მემცა შემიბრალეა, როდესაც ასე შემოატრიალებს ფრაზას. აი ეს ენა, გაცოცხლებული, ცოცხალი, მარაცოცხალი ენა არის საფუძველი ჩვენი დიდი პროზაიკოსებისა. და მერე ხო იოანე საბანისძე, და მერე ჩვენი ხო მართლაც ჯადოქარი ჩვენი სულხან საბორბელიანი, და რამდენი დიდი მესიტყვე ყავდა. და შემთხვევით არ მიხსენებ, ახლა ილია გვყავს კაცო, საარჩო ბელაზე ავტორი, დავით კლდიაშვილი გვყავს, გენიალური თვალის მქონე მწერალი, და გვყავს საოცრება ნიკოლ ორთქიფანიძე. და მერეც ჩვენ დიდი პროზაიკოსები გვყავდა, რომაკიძე გვყავდა, კონსტანტინე გამსახურია დია გვყავდა, ჩვენ გვყავდა პოეტები, რომლებიც ამავე დროს არაჩვეულებრივ პროზას წერდნენ. ნატრისხი არის პოეტის დაწერილი დიდი პროზა. და მაინც მე არ მინდა ეს ამ აზრს შეველიო. მე თავს არ გვახვევ, ჩემს აზრებას გიზიარებ. მაინც დიდი განმაახლებელი არის, დიდი განმაახლებელი არის გურამრჩეულიშვილი. განმაახლებელი არის თემატიკით, განმაახლებელი არის საგნებთან დამოკიდებულებით, განმაახლებელი არის თავისი ბიოგრაფიითაც კი, განმაახლებელი არის თავისი არაჩვეულებრივი ვნებით გაჭექილი სტრიქონით. როდესაც ბათარეკა ჭინჭარაულზე აღწერს, ვთქვათ, ასეთი ხასიათია, მოუშვა წვერი და ჩაებურძგლა ხასიათი. თითქოს არასწორი ფრაზაა, ჩაებურძგლა ხასიათი, მაგრამ რაოდენ ზუსტად არის ბათარაკის ვნებების
წარმომჩენი და საერთოდ ურამხჩეულიშვილის სასაულ მოქმედი იყო იმ თვალსაზრისითაც, რომ თავის თავში აღმოაჩინა ყველა ის, რაც დახატა და რაც აჩვენა. საკუთარ თავში ისე ჩაღრმავდა და დაინთქა, ისე რომ სოფელს არ მოსწყვეტია, არ გასკეთებულა, რომ საკუთარ პიროვნებაში აღმოაჩინა მთელი პოეტური სამყარო და ამაზეც არ გაჩერდა. სხვაში იპოვა თავისი თავი და აქიდან დაიბადა სიცოცხლის გაცემის, სიცოცხლის გააღების აი ის უნარი, რომელიც ძალუმ მუხტად ევლებოდა ამ პიროვნებას. და ჩვენთვისაც არის დიდი ნუგეში რწმენა იმისა, რომ ყოველ თქვენგანში, ყოველ ჭაბუკში გურამრჩეულიშვილი თვლემს. ამ შობის წინადრეს სწორედ ეს მინდა გირჩიოთ, მარტო თქვენ არა, საკუთარ თავსაც. გამოაღვიძეთ, გამოვაღვიძოთ ჩვენში მტვლემარე გურამრჩეულიშვილი. დამემგზავროთ ხოლმე გურამრჩეულიშვილს.